პირველ შთაბეჭდილებას ამ ქვეყანაზე მხოლოდ ჯავშან მანქანის შუშებს მიღმა ნანახით თუ შეიქმნი და პირველი რაც უნდა გააკეთო ამ მიწაზე ფეხის დადგმისთანავე არის ეს უნდა მოირგო 12 კილოგრამიანი ჯავშან ჟილეტი და აი ეს საკმაოდ მძიმე ჩაფხუტი ეს ავღანეთია ქაბული მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე ცხელი წერტილი აქ ომია და მშვიდობას ყველაზე დიდი ფასი აქვს პირველი განცდა განსაკუთრებულია იცი რომ აქ ყველა მხრიდან ხმელეთსა თუ ცაში ყოველ წუთს თალიბების ტყვია ან ნაღმია მოსალოდნელი ნარკოტიკების წარმოებით განთქმულ ავღანეთში ერთი შეხედვითაც ჩანს რომ ქვეყანა სიღარიბის ზღვარზეა გაძლიერებული დაცვა და ესკორტი ქაბულში ჩასულ განსაკუთრებულ სტუმრებს ეთმობა საქართველოს თავდაცვის მინისტრი ავღანეთს ქართულ დელეგაციასთან ერთად სააღდგომოდ არაოფიციალურად სტუმრობს აისაფის სარდლობასთან რამდენიმე დახურული სამუშაო შეხვედრის შემდეგ ირაკლი ალასანია ქაბულში ვერჰაუსის ბაზაზე ქართულ ოცეულს ხვდება, რომელიც ფრანგულ ბატალიონში სამშვიდობო მისიით მსახურობს. ნატოს მაღალჩინოსნებმა ქართულ მხარეს მადლობა იმ წვლილისთვის გადაუხადეს, რომელიც საქართველოს ავღანეთის სტაბილიზაციისთვის შეაქვს. თავდაცვის მინისტრსაც უთხარი ჩვენ ბედნიერები ვართ რომ მოგვიწია ქართულ ჯარისკაცებთან ერთად მუშაობა ისინი თავიანთი საქმის პროფესიონალები არიან ფრანგულ ბატალიონში ქართველები ჩვენ სამხედროებთან კოორდინირებულად მუშაობენ ნატოს ყველა სტანდარტის გათვალისწინებით ავღანეთში მოღვაწეობა არ არის მარტივი ქართველები ნამდვილად მნიშვნელოვან საქმეს აკეთებენ ჩვენი კონტრიბუცია აისაფის მისიაში გრძელდება ჩვენი ქვედანაყოფები რომლებიც ასრულებენ მისიას ჰელმანდის პროვინციაში საზღვაო ქვეითებთან ერთად მომზადებულიან საკმაოდ მაღალ დონეზე ისინი ასრულებენ ერთ-ერთ კრიტიკულ რეგიონში ავღანეთის კრიტიკულ რეგიონში მათ დავალებას და საკმაოდ წარმატებით ართმევენ თავს ეს როგორც ჩვენი ქართული შეფასებით ასევე ნატოს და ჩვენი პარტნიორების ვინც მონაწილეობას გეგმავს მისიაში მათი შეფასებით ამ სამხედრო თვითმფრინავით ქართული დელეგაცია ქაბულიდან ჰელმანდის პროვინციაში მიფრინავს ამ შემთხვევაში ეს არის ყველაზე უსაფრთხო ტრანსპორტი კოალიციური ძალები ავღანეთის ცას იმდენად კარგად აკონტროლებენ რომ თალიბების მიერ თუნდაც ამ თვითმფრინავის ჩამოგდების შანსი მცირეა ჰელმანდის პროვინციაში ორი ქართული ბატალიონი 33 და 42 დანაყოფებია დისლოცირებული. მისიაში სულ 1600-მდე ქართველი ჯარისკაცი მსახურობს. როტაცია 6 თვეში ერთხელ ხდება. ავღანეთში აისაფის სამშვიდობო ოპერაციაში მონაწილეობა თითოეულ მათგანს ეამაყება. ქართველი სამხედროები მიიჩნევენ, რომ ტერორიზმთან ბრძოლით ისინი დიდ გამოცდილებას იძენენ. ეს არის პრაქტიკულად ისეთი სახის ომი რომელიც ანალოგის ჯერ არ ყოფილა საერთოდ კაცობრიობის ისტორიაში შესაბამისად დაგროვილი გამოცდილება და ნებისმიერი სამხედრო ტექნიკის შესწავლა და ამ შემდეგ ეს არის ძალიან დიდი კრედიტი თითოეული სამხედრო მოსამსახურისათვის ლეზერნიკის ბაზაზე ქართულ სამხედრო მოსამსახურეებს ყველაზე მეტად გამხნევება სჭირდებათ. მით უმეტეს რომ ისინი თალიბების ექსტრემიზმის გარდა მძიმე კლიმატურ პირობებს უდაბნოს გაუსაძლის სიცხეს ებრძვიან. მე მგონი ეს მხედრული სული ქართველებს გენებში გვაქვს და ამიტომაც ვართ გამორჩეული, ამიტომაც მთელი სოფლიო ეხა ვინც მონაწილეობას იღებს ამ ოპერაციაში ლაპარაკობს ქართველების გამბედაობაზე 33 ბატალიონი რომელიც ჩამოსულია ახალ მისიას ერგება გადმოინაცვლეს ლეზერნეკში და აქ დაიწყებენ საერთოდ ბაზის უსაფრთხოების უზრუნველყოფასა და ასევე გავლენ ახალი მისიით ახალ პატრულირებებზე ძალიან კმაყოფილები არიან ჩვენი პარტნიორებიც ამ კუთხით იმიტომ რომ ძალიან ეფექტურად მუშაობენ ჩვენი სამხედროები ჩვენთვის ძალიან საამაყვარო ჩვენი ჯარი ესე ღირსეულად იცავს აქაურ უსაფრთხოებას საერთოდ საერთაშორისო უსაფრთხოებას და რაც თავარია მორალი ძალიან მაღალია და საბრძოლო მომზადების დონე გამოიკვეთა რომ არის უმაღლეს დონეზე ყოველგვარ აზრს მოკლებული და ლოგიკას მოკლებულია ის განცხადებები რომელიც ხანდახან და ყოველთვის სამწუხაროდ ისმის ხოლმე რომ რატო არიან ჩვენი ბიჭები სალოგარეთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ საერთაშორისო სიმშვიდეს ვიცავთ და ეს ქართველებმა მეორე მსოფლიო ომშიც გავაკეთეთ შემდგომშიც გავაკეთეთ ერაყშიც გავაკეთეთ ყოფილი იუგოსლავიის ქვეყნებშიც გავაკეთეთ და ვასრულებთ ჩვენ ამოცანას ავღანეთში და დამერწმუნეთ რომ პირნათლად შევასრულოთ აღდგომის ღამე მინისტრმა ქართულ ჯართან ერთად შირგაზის ბაზაზე გაატარა. სააღდგომო ლიტურგია საველე პირობებში, კარავში განთავსებულ ეკლესიაში, ქართული ტრადიციების სრული დაცვით ჩატარდა.
თავდაცვის მინისტრმა ირაკლი ალასანიამ ქართველი სამხედრო მოსამსახურეები უწყებრივი მედლებით პირადად დააჯილდოვა. ჯილდოები გენერალი მაზნიაშვილი, გენერალი კვინიტაძე და სამშობლოსათვის თავდადებული 11-მა ქართველმა სამხედრო მოსამსახურემ მიიღო. ქართველი სამშვიდობოები ავღანეთში ამერიკული კონტინგენტის შემადგენლობაში საზღვაო ქვეითებთან ერთად სრული სპექტრის ოპერაციებს ასრულებენ. მათი მთავარი ამოცანა ტერორიზმთან ბრძოლა, პროვინციის სამოქმედო არეალში მოსახლეობის უსაფრთხოების მიზნით პატრულირება და მოძრავი საკონტროლო საგუშაგოების მოწყობაა. ცნობილია, რომ 2014 წლის ბოლომდე ნატოს ჯარების ძირითადი კონტინგენტი კონფლიქტის ზონას დატოვებს და ტერორიზმთან ბრძოლის მთავარ სიმძიმეს ჯერ არც ისე ძლიერი ავღანური არმია გადაიბარებს. ამერიკელებთან ერთად ავღანელი სამხედროების წვრთნაში ქართული მხარეც ჩაერთვება. ქართული სახელმწიფოს გზავნილი ავღანეთის ისლამურ რესპუბლიკაში ერთია. ქართული შეიარაღებული ძალების მონაწილეობა ISAF-ის სამშვიდობო ოპერაციაში დათქმულ ვადამდე ძალაშია. ეს კი ერთი ნაბიჯია წინ ნატოსკენ.